მოგესალმებით ყველას, მადლობა გიხდით მობრძანებისათვის. მე მზად ვარ, რომ წინასწარი განახლებული ინფორმაცია მოგაწოდოთ და ამის მერე ვესწრები თქვენს კითხვებს, გავცე პასუხი. განახლებული ინფორმაცია არის მომავალი წლის განსახილველი ბიუჯეტი, რომელიც ახლა სწორედ ამ განხილვის სტადიას გადის. მე შემიძლია გითხრათ ძირითადი მახასიათებლები. ბიუჯეტი გაიზარდა 355 მილიონით და ეს ზრდა მოხმარდება პროექტების უწყვეტობის განხორციელებას. უფრო რომ დავაზუსტო, მოგეხსენებათ 2013 წელს ჩვენ რამოდენიმე ეტაპად დავიწყეთ ახალი პროექტების განვითარება, როგორიც იყო საყოველთაო ჯანდაცვა, როგორიც იყო პენსიების ზრდა და სოციალური გასაცემლების ზრდა. ეს არ მოხდა წლის დასაწყისიდანვე, მოხდა წლის განმავლობაში. შესაბამისად, მომავალ წელს ეს პროექტები გაგრძელდება ცხადია უწყვეტად და ეს დამატებითი ფინანსური რესურსი მოხმარდება სწორედ უწყვეტობის უზრუნველყოფას. თუმცა ეს არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს, რომ ყველა ეს წამოწყება და პროექტი, რაც ჩვენ დავიწყეთ წლის განმავლობაში, არ იქნება პროგრესში. მომავალი წელიც ასევე ახალი ინოვაციური და ჩემი შეხედულებით და იმედით წარმატებული პროექტების წელი იქნება და ამის შესახებ თქვენ ინტერესის შემთხვევაში შემიძლია, რომ კონკრეტულად თითოეულ პროექტზე იპასუხოთ, თუ კი ესეთი ინტერესი იქნება. ზოგადი მონახაზი ასეთი არის ბიუჯეტური. მოგეხსენებათ, 2014 წლის ბიუჯეტის დაგეგმარება მოხდა იმ არსებული სტატუსის მიხედვით, არსებული ფინანსური ბალანსის მიხედვით, რომელიც გვაქვს ახლა. ეს ნიშნავს, რომ მინიმუმ იგივე გაგრძელდება მომავალი წლის განმავლობაში, თუმცა თვითონ ბიუჯეტი, მოგეხსენებათ, უნდა იყოს წარდგენილი ნოემბერში, თუმცა ფინანსური წლის შეჯამება, მართვის ადმინისტრირების და ხარისხის შეჯამება ხდება წლის ბოლოს. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ იმის მიხედვით, თუ რა რესურსები გამოშდება, როგორი იქნება პროექტების ეფექტურობის შეფასების შედეგები, ეს საშუალებას მოგცემს, რომ კიდევ გადავხედოთ ნებისმიერ პროექტს. თუმცა ეხლა კონკრეტული ფიგურების, კონკრეტული რიცხვების თქმა არ შემიძლია. მე მაინტერესებს ნარკო დამოკიდებული პირებისთვის სარეაბილიტაციო ცენტრის მშენებლობასთან დაკავშირებით, როგორც ვიცით, ბიუჯეტიდან აღარ დაფინანსდება. თუ შეგიძლიათ უფრო კონკრეტულად გითხრათ, რა ხდება ამ მხრივ? დიდი მადლობა კითხვისათვის, რომ მომეცა შესაძლებლობა, რომ ეს განმარტო. თქვენებართვით აქ უფრო დეტალურად შევჩერდები ზოგადი და კერძო ნაწილებით. პირველი ის, რომ ზოგადად ნარკომანიასთან ბრძოლა, ნარკომანიის მართვა ისევ რჩება სახელმწიფოს ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად. უფრო რომ დავკონკრეტდეთ, რეაბილიტაციის ცენტრი არის ნარკომანიის მართვის ხუთი მთავარი კომპონენტიდან ერთ-ერთი და არა ერთადერთი. ანუ არ უნდა შეექმნა საზოგადო ეს წარმოდგენა, რომ თუ რეაბილიტაციის ცენტრი ქვეყანაში არსებობს, ნარკომანიის თემა დახურული არის მთლიანად ან ნაწილობრივ და თუ არ არსებობს, მაშინ ეს თემა ბობოქრობს. ესე ნამდვილად არ არის. პირიქით, ნარკომანიის მართვაში, ზოგადად ნარკოლოგიაში არის ძალიან წყობრი სტრატეგია, რომელიც მოიცავს ესეთ გარკვეულ იერარქიულ მიდგომას. არ მინდა გავართულო, მაგრამ შეიძლება უმეტესობა თქვენთაგანმა იცის მაზლოუს იერარქიის პრინციპი, როდესაც თუ ერთ ეტაპს არ დაასრულებ, იქამდე ვერ გადახვალ მეორეზე. რეაბილიტაციის ცენტრი არის დამაგვირგვინებელი, დამასრულებელი ეტაპი იმისათვის, რომ პროექტი წარმატებით განხორციელდეს. კარგად უნდა იყოს მენეჯირებული პირველი ოთხი, როგორიც არის დეტოქსიკაცია, ჩანაცვლებით თერაპია, სტაციონარი და ამბულატორია. ჩვენ წლის განმავლობაში ამ პროექტის შეფასებისას ნახეთ უამრავი ღია კითხვა, რომელიც შეიძლება პოტენციურად არასასიამოვნო და ესეც საფრთხეებთან იყოს დაკავშირებული. ამიტომ კონკრეტული თანხა რეაბილიტაციის ცენტრისათვის, რომელიც ძალაშია, ვადასტურებ, არ გამოგვიყვია, თუმცა ნახავდით ალბათ, რომ აღჭურვის ბიუჯეტში არის 18 მილიონი. იქ დაკონკრეტებული არ არის, რომ ესე აღჭურვის თანხა მოხმარდება ნარკოლოგიის რეაბილიტაციის ცენტრს თუ რაიმე სხვა ინფრასტრუქტურას, იმისათვის, რომ ჩვენ არსებული პირველი 4 ნაბიჯი ნარკოლოგიის, რომელიც ჩამოგითვალეთ, ეფექტურობის შესრულება ჯერ არ დაგვისრულებია. კიდე უფრო დაკონკრეტებულად, ინფრასტრუქტურულ პროექტებთან მიმართებაში ჩვენ გვაქვს ახალი საქართველოსთვის ინოვაციური მიდგომა,
რომელიც მოიაზრებს სახელმწიფო და კერძო პარტნიორობის ფონდების ჩამოყალიბებას, როდესაც ინვესტიციებს და დანახარჯებს ინაწილებენ კერძო და სახელმწიფო კომპანიები. ესეთი პროექტი განხორციელდება ლისის ტბის ყოფილი ონკოცენტრის შემთხვევაში. ესეთი პროექტი იქნება მაღალი ალბათობით გვიან ღამესაც ჰქონდა ერთ-ერთი მოლაპარაკება რესპუბლიკური შემთხვევაში და ანალოგიური იქნება ბაზალეთის რეაბილიტაციის ცენტრთან. ანუ ვადასტურებ, რომ ეს პროექტი ძალაშია, არსებული პროექტი არ იყო იდეალური და ჩვენ ვფიქრობთ, რომ უნდა გადავაკეთოთ და დაწყებულია. ისე რომ ეს არის, არ ვიცი, რამდენად საშუალო მონახაზი ამ თემასთან დაკავშირებით. ბატონ, მშენებლობა არ უნდა დაიწყოს ეხლა ზემოთ ჩამოთვლილი მიზეზების გამო. ბატონ დავით, ორ კითხვას გავაერთიანებ. მე აშკარად ვერ ახსენე ეს თემა, ან თავიდან უნდა მოყო ყველაფერი მაშინ რა. არა, თავიდან არა, უბრალოდ ეს რომ დააზუსტოთ, რომ აი რამდენ ხა მიკროფონში ველაპარაკები, რომ დააზუსტოთ, რომ თქვა დროებით გადაიდო, გაწერილია თუ არა ეს ოთხი კომპონენტი, როდისთვის უნდა დასრულდეს. რა თქმა უნდა, მე ჩემი აზრით დაწვრილებით მოგახსენეთ, მაგრამ აშკარად ვერ შევძელი ამის ეახსნა, იმიტომ რომ პროექტების ეფექტურობის შეფასება სრულდება წლის ბოლოს. ხუთი კომპონენტიდან რომელსაც მოიცავს ზოგადად ნარკომანიასთან ნარკომანიის მართვა, სარეაბილიტაციო ცენტრის არსებობა არის ერთ-ერთი და არა ერთადერთი. უნდა შეფასდეს პირველი ოთხი კომპონენტის ეფექტურობა და ეს დასრულდება, დაწყებულია და დასრულდება წლის ბოლოს. პარალელურად მიმდინარეობს პროექტის ოპტიმიზაცია, იმიტომ რომ არსებული არქიტექტურული პროექტი არ შეესაბამებოდა დასახულ ფუნქციას. ეს ძალიან სპეციფიკური პროექტია და არსებული იყო ალბათ უფრო სანატორიუმი ვიდრე რეაბილიტაციის ცენტრი. სხვადასხვა რაღაცეები არის, ასე რომ აი ეს არის გეგმები, რაც მე მოგახსენებ. მე შემიძლია გავორცო, უბრალოდ სხვა თემაზე ვეღარ გადავხვალთ, იმიტომ რომ როგორც მეტყვით რა, თუ გინდათ გავორცო. ზოგადად რო გითხრათ სახელმწიფოს დამოკიდებულება აი ამ ნარკოპოლიტიკის მიმართ აი როგორ გატარდება? მე ესეც მოგახსენებ და წუხვარ, რომ აშკარად დღეს ალბათ ფორმაში არა ვარ და ჩემი პრეზენტაციული უნარჩვევები დაბალია, იმიტომ რომ მე მოგახსენებ წინა კითხვის დასაწყისში, კერძოდ მეორე წინადადებაში, რომ ნარკომანიასთან ბრძოლა რჩება სახელმწიფოს ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად. და შევიტანო ბატონ დავით, თქვენ აღნიშნეთ, რომ საპარტნიორო ფონდის მეშვეობით მოხდება უკვე ინფრასტრუქტურული ნაწილის განხორციელება? ამასაც მოგახსენებთ, ეს არ არის საპარტნიორო ფონდი, კონცეპტუალურად ეს არის სახელმწიფო და კერძო პარტნიორობის, ანუ თანამშრომლობის კონცეფცია. ესეთი კონცეფცია არსებობს მთელ მსოფლიოში, არსებობს დიდი ხანია, თუმცა აქტუალური გახდა ბოლო 10 წლეულში. ამის პლუსები არის შემდეგი, რომ ინვესტორი ყოველთვის ერიდება ისეთ გარემოში შემოსვლა, სადაც არ აქვს მყარი გარანტიები თავისი მარკეტინგისთვის. მეორე მხრივ, სახელმწიფოს ნაკლები ბერკეტები გააჩნია იმისთვის, რომ ინფრასტრუქტურის ეფექტური მენეჯმენტი განახორციელოს. სამინისტროს ამის ბერკეტი არ აქვს და უნდა იქირაოს სხვა. შესაბამისად, მიღებული არის ბოდის ვიხთი ინგლისური გამოთქმისთვის, უფრო და აი თუ დაგაინტერესებთ, მოძებნით. ეს არის public private partnership მოდელი, PPP მოდელი. აი ამ მოდელების განხორციელებას ფიქრობთ და უკვე გვაქვს აბსოლუტურად კონკრეტული მოლაპარაკებები ინვესტორებთან. ბატონ დავით, ორ კითხვას გავაერთიანებ. კი. ო ტევესამ რასაც მე. ბატონ დავით, ელენე კერესელიძე, ტელეკომპანია ტევესამ. დახსენეთ, რომ უკვე მოლაპარაკებები ინვესტორებთან არის სამ ნაწილში. იქნებ გითხრათ თქვა რა ნაწილით როგორ იქნება დაფინანსება განაწილებული და ვინ არიან ინვესტორები? რათან ხას ჩადებენ თქვა ინვესტორები ანუ ამ პროექტებში და რათან ხას გაიღებს თქვა ჯანდაცვის სამინისტრო? ჩვეულებრივ ესეთი მოდელები მოიაზრებს შემდეგი სახის თანამშრომლობას, რომ სახელმწიფო არის იმისი გარანტი, რომ მომავალი ინფრასტრუქტურული პროექტი უზრუნველყოს უძრავი არსებული ქონებით, მიწის ნაკვეთით და იმ შენობით, რომელიც განთავსებული არის ამაზე. ხდება აი ამ უძრავი ქონების შეფასება და ერთგვარი სააქციო საზოგადოების მაგვარი სტრუქტურის ჩამოყალიბება. ამის მერე სახელმწიფო აკეთებს შეფასებით ნაწილს, აი კონკრეტული მაგალითი რო გითხრათ, რომ არ გართულდეს ისა. ონკოცენტრი არის X რაოდენობის კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთი და Y რაოდენობის შენობა, რომელიც აშკარად საჭიროებს გარემონტებას, თუმცა მას აქვს თავისი ღირებულება X რაოდენობის თანხა, ეს ცნობილი არის, ეს უკვე თანხა. თავისი უძრავი ქონებით, რომ
რომელიც აღწერილი გვაქვს. ჩვენ გავაკეთეთ შეფასებითი ნაწილი, თუ რა თახის ინვესტიცია არის საჭირო იმისათვის, რომ ეს ინფრასტრუქტურა გადაიქცეს მძლავრი ხარისხიანი ფუნქციონირების ერთეულად, ანუ საჭირო არის დამატებითი თანხა. ესე შემთხვევაში პარტნიორთან, კერძო პარტნიორთან ჩვენ ვიწყოთ მოლაპარაკებას, რომ როგორ იქნება ჩვენი ვალდებულებები. ანუ ჩვენ მხოლოდ უძრავ ქონებას ვდებთ ამაში, სამაგიეროდ მათ ვთავაზობთ, რომ მთელი დანარჩენი ინვესტიცია მათგან ახორციელონ და ჩვენ მართვაში ერთობლივად მივიღოთ მონაწილეობა, თუ ვალდებულებები იყოფა. მაგალითად, რემონტს აკეთებს კერძო ინვესტორი, აღჭურვას ვაკეთებ ჩვენ და ესეთი მოდელი მოიაზრება მაგალითად ბავშთანკო ჰემატოლოგიის პარტნიორობაში. ანუ ეს არის თითოეულ კონკრეტულ პროექტზე მიდის კონკრეტული მოლაპარაკება, მაგრამ მოდელი არის ეს, კიდევ ერთხელ ბოდიშს ვიხდი ინგლისურისათვის, public private partnership, იმისთვის რომ გაგიადვილდეთ თუ დაინტერესდეთ რომ მოძებნოთ ეს მოდელი ინტერნეტ სერჩით ან სხვა გზით. ინვესტიციის ღირებულება რო გითხრათ ამ პროექტებს, თქო თან რა დაიხარჯება იმისთვის რომ როგორც თქვა ვთქვათ ეფექტურად ფუნქციონირებს ამ სამ ობიექტს. და ახამდე რა ხარჯი ქონდა ბიუჯეტს? ეს ზოგადად სამეცნიერო დაწესებულებებთან მიმართებაში არის ესეთი რამ. ერთი საწოლის ფუნქციონირებისათვის საჭირო არის საშუალოდ 70-80 კვადრატული მეტრი მთლიანი ფართი. ეს არ ნიშნავს, რომ ერთ საწოლზე დამხმარე სათავსოები და ასე შემდეგ. სამეცნიერო, ну, სავადყოფოს კლინიკის კალიბრის და სპეციფიკის მიხედვით ერთი კვადრატული მეტრის ღირებულება ქართულ ფასებს ვამბობ, არის 1000 ლარიდან სადღაც 2500 3500 3000 ლარამდე. ონკოცენტრის საერთო ფართი არის, თუ სწორად მახსოვს, 27000 კვადრატული მეტრი. ანუ კალიბრზე რო შევიქნათ, წარმოვიდგენა, ეს არის დაახლოებით აი ამ კალიბრის ინვესტიციებზე არის, ამ ინვესტიციების განაწილებაზე კერძო ინვესტორ და სახელმწიფო შორის და მართვის მოდელების შექმნაზე. აი ეს არის ზოგადად. და ერთი შეკითხვა თუ შეიძლება კიდევ ჰოსპიტალურ სექტორზე მაქვს კითხვა, სადაც ყო კომპანიებს ჰქონდათ ვალდებულებები, რომ გაიხსნათ კლინიკები საქართველოს მასშტაბით. მაინტერესებს რომ რამდენი კომპანიას აქვს დარჩენილი ეს ვალდებულება და რამდენი სავანტყოფო უნდა გაიხსნას კიდევ, რომელი არიან ეს კომპანიები და მე ვიცი რომ უშავდება მოდელი, რომლის მიხედვითაც მცირე მოსახლეობიან რეგიონებში, სადაც არამომგებიანია, ვთქვათ, არაეფექტური არის კლინიკის ფუნქციონება, თუმცა უნდა იყოს მაინც კლინიკა, იგეგმავს რომ სახელმწიფო შევიდეს. ანუ როგორ შევა, ვთქვათ, სახელმწიფო მართვაში? დიახ, არსებული ვალდებულებების მიხედვით ორ თუ სამ სადაზღვო კომპანია, სამწუხაროდ ყველა დეტალი არ მახსოვს, მაგრამ მოგასწრეთ ამ მონაცემებს. რამოდენიმე რაიონში დარჩათ ვალდებულება, რომ 1 სექტემბრის მდგომარეობით უნდა დაესრულებიათ გარკვეული მონაცემების, საწოლების რაოდენობის და სალიცენზიო პირობების, სამწუხაროების შენებლობა. რაც რიგ შემთხვევებში ყველა ნამდვილად არ მახსოვს, მაგრამ მოგასწრეთ, აი მოინიშნა და მივაწოდოთ რა. არ არის შესრულებული. შესაბამისად ჩართული არის საჯარიმო სანქცია ამ შეუსრულებლობაზე. თუმცა აქვე უნდა ვთქვა ალბათ აუცილებლად, რომ თვენახევრის ან ორი თვის წინ ჩვენ ერთ-ერთ მორიგ შეხვედრაზე სადაზღვო ინდუსტრიასთან შევთანხმდით და შევასრულეთ, რომ შეიქმნა სამუშაო ჯგუფი, რომელიც სხვადასხვა საკითხებთან ერთად და პირველ რიგში ეს არის სადაზღვოებისგან დავალიანებების გასტუმრება. ამ შემთხვევაში თუ ეს განხორციელდა და უკვე განხორციელდა დიდწილად სოფლის ექიმებთან და სასწრაფოებთან მიმართებაში, ჩვენ განვიხილავდით შესაძლებლობას, რომ ამ შეუსრულებელ ინფრასტრუქტურულ ვალდებულებებზე წასულიყავით მორატორიუმს ერთგვარ გადავადებაზე, იმისათვის რომ არ შეგვექნა მათთვის ბარიერი და მაქსიმალურად შედეგზე ორიენტირებული პროექტი გაგვეხორციელებია. ნუ დავით, ერთი შეკითხვა, ორი შეკითხვა მაქვს უბრალოდ. წინა მთავრობის დროს იყო პროექტი ღიმილიანი საქართველო. ხო არ არის ამ პროექტის გაგრძელება, ხო არ არის გეგმაში? რა მდგომარეობაში ეს პროექტი დასრულდა თუ არა საერთო ჯამში და რაც იყო დასახული მიზანი მიაღწია თუ არა? და მეორე, ძალიან ბევრ სოფელში, მაღალმთიან მითუმეტეს სოფელში, სოფლებში ფიზიკურად არც სამედიცინო პუნქტია და არც სოფლის ექიმია. აი ამ პრობლემის გადაწყვეტა როგორ აპირებთ რომ მოაგვაროთ ეგ პრობლემა, მითუმეტეს რომ ახლა ზამთარი მოდის, გზები ჩაიკეტება და პრაქტიკულად ხალხი დარჩება სამედიცინო დახმარების გარეშე.
Ачей хеба гемилиан საქართველოს ამ ეტაპზე არ მოიაზრება, იმიტომ რომ პრიორიტეტების განსაზღვრაში ორთოპედიულ სტომატოლოგიურ მომსახურებას არ უჭირავს აშკარად პირველი ადგილი და ჩატარებული პროექტის რეტროსპექტიული შეფასებით ეფექტურობის მაჩვენებლები მივიღეთ დაბალი. შესაბამისად ამ ეტაპზე არ ფიქრობთ ამ პროექტის გაგრძელებას. რაც ეხება სოფლის ამბულატორიებს 81 ახალი ამბულატორია აშენდება მთელი საქართველოს მასშტაბით, 81-ვე იქნება სოფლის ამბულატორია, ნაგებობის ტიპი იქნება სწრაფი მოდულარული, იმისათვის რომ მაღალმთიან რაიონებში თოვლის მოსვლამდე ამის აშენება და აღჭურვა მოესწროს და ნუ აი ეს არის ეს 81-ის განლაგება, მეპინგი, ლოკალიზაცია მოხდა ადგილობრივ მუნიციპალიტეტებთან შეთანხმებით, სათქუნდოდ ყველაზე კრიტიკული წერტილები პლუს დაემატა ლოტი კონფლიქტის პირა რეგიონები, ანუ ცხინვალის რეგიონი და აფხაზეთის ადმინისტრაციული საზღვარი. ან თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია, რომ წინა კვირას გარკვეული პრობლემები ჰქონდათ მედიკამენტებთან დაკავშირებით, ოპერაციები არ ტარდებოდა, ჩატარდაო და თუ გაქვთ ეს ინფორმაცია, რომ დავაზუსტოთ და მეორე კითხვა, რესპუბლიკური საავადმყოფო სტატუსი როგორი იქნება და რა ბედიელის, ანუ ამხელა შენობა არის გამოკიდებული ცაში? ონკოლოგიურს შეეხება ის, რომ რაიმე შეფერხება ყოფილიყო მნიშვნელოვანი, რაც სამედიცინო აქტივებს გააჩერებდა, ამ შესახებ ინფორმაცია არ მაქვს და აუცილებლად მექნებოდა, რომ ეს რაღაც ავრალური მდგომარეობა ყოფილიყო, მაგრამ გადავაზუსტებ მაინც. ონკოცენტრის შემთხვევაში განიხილება ერთ-ერთი მთავარი პილოტური პროგრამა ამ სახელმწიფო კერძო პარტნიორობის, სწორედ მის ბაზაზე განხორციელდება და უკვე კონკრეტული შემოთავაზებები გვაქვს და კონკრეტული მოლაპარაკებები მიდის და ხაზე მიდა გავუსვა, რომ ალბათ მე პირადად ყველაზე ოპტიმისტურად ამ პროექტთან ვარ და ასე ვთქვათ, ამ პროექტთან მაქვს შეხედულება, რომ აი მაგ გვინდა, რომ გამოკვეთილი პილოტური სანიმუშო კლინიკა შექმნათ, სადაც არა მარტო ონკოლოგია იქნება, არამედ სხვა პროფილებიც. რაც შეეხება რესპუბლიკურ, სწორედ აი გუშინ გვიან ღამე ქონდა კიდევ ერთი მორიგი რაუნდი მოლაპარაკების კანადელ ინვესტორებთან. ძალიან სამწუხაროდ არსებული პროექტი, რომელსაც შარშან სექტემბერში დაემატა ერთი წინადადება, რითიც ფაქტიურად კაბალური გახდა ჩვენთვის, გვაიძულებს, რომ წავიდეთ უამრავ სხვადასხვა ვარიანტის განხილვაზე. ეს ვარიანტები არის სამი ჯგუფის რესპუბლიკურზე ლაპარაკობ. ეხა პირველი არის ამ კონტრაქტის გამოსყიდვა ისევ და დაბრუნება სახელმწიფოსთვის, მესამე შვაშვა უფრო ტევადიარე ბეც ვარიანტი არის არსებული კონტრაქტის განახლება და გაგრძელება, რომელიც ასევე არ არის მიუღებელი, მაგრამ ნუ თანხმება ჭირდება თვითონ სამედიცინო პერსონალთან, არ ფიქრობთ რომ მათგარეშე მივიღოთ გადაწყვეტილებები. და ბ შვა ვარიანტი არის, შვა ვარიანტიდან სამი, ერთ-ერთი ეს პპპ თანამშრომლობა, გუშინ დიდი ხანი ვაანალიზებდით ამას, მეორე ერთობლივი პროექტი შექმნა, joint venture ეს ცოტათი განსხვავდება, და მესამე, ესე ბ მესამე ვარიანტი არის არსებული კონტრაქტის პირობების მცირედი შეცვლა, ანუ ვალდებულებების გახანგრძლივება, საბანკო კრედიტების გაზრდა და ასე შემდეგ. ეს ძალიან ძიმე მოლაპარაკებები არის, იმიტომ რომ ინვესტორს აქვს თავისი ინტერესები და ჩვენ მაინდამაინც დიდი გასახანი არჩევანში არ აგვაქვს. თუმცა პროგრესირებს, კარგად მიდის და არ ამგონია რომ რაღაც ძალიან გადაიწიოს უკვე ამ გადაწყვეტილება. დიახ. დიახ. კი, მედი. ბატონო მინისტრო, მე მინდა გკითხოთ კლინიკა შუა ქალაქში შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით, გუშინ პრაქტიკულად პარალიზებული იყო მუშაობა. როგორ წარმოგიდგენიათ ამ პრობლემის მოგვარება და სამინისტროს საფერკეტი გააჩნია მასთან დაკავშირებით? ამ გარკვეული კონფლიქტის, კრიზისის, ან განსხვავებული სიტუაციის, როგორც გნებავთ ისე დავარქვათ, მართვაში ჩართული არის ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ბატონი კახა საკანდელიძე. მე ამ დილითაც გქონდა კონსულტაციები, დღესაც არის შეხვედრა მერიაშის და საკრებულოშიც ამასთან მიმართებაში. ეს არის ერთ-ერთი ჯაჭვი იმ სისტემის, რომელიც მოყვა ესეთ ამ ჩემი აზრით გაუაზრებელ გასხვისებებს სამედიცინო ინფრასტრუქტურის. ასეთი ტიპის დავებს აქვთ ახალშექმნილი ფორმატის სამნაწილიანი ტრიპარტული, რომელშიც უკვე ჩაერთვებიან, რომელშიც მონაწილეობს დამქირავებელი, დაქირავებული, პროფკავშირები. ეს მოდელი უკვე არსებობს. როგორც გითხარ, ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ამ თემას კურირებს და იმ შემთხვევაში თუ სამედიცინო სერვისების მიწოდების უწყვეტობა შეექმნება საფრთხე, ეს შემთხვევაში სახელმწიფო გამოიყენებს ყველა მისხლთ არსებულ ბერკეტს და ის რომ ეს ლიტონის სიტყვები არ არის, თქვენ იაშვილის კლინიკის შემთხვევაში უკვე ნახეთ.
ბატონ დავით, ამ იაშვილის კლინიკასთან დაკავშირებით მოგს კითხვა, რა მის სიახლე ხო არ არის აი ამ კუთხით? თქვენ მაშინ წინა შეხვედრაზე ბრძანეთ, რომ მონიტორინგის სამსახური უნდა შესულიყო იქ და აი ლიცენზიების კუთხით უნდა შეეწყო ვითარება. მონიტორინგის სამსახურმა უკვე დაასრულა დიდი ხანია მუშაობა და ეხლა იქ გამოიკვეთა ლიცენზირების პირობების სავარაუდო დარღვევები და ეხლა კიდე ამ საავადმყოფოში არის რეგულირების სააგენტოს ჯგუფი, რომელსაც საბოლოო რეპორტი ჯერ არ წარმოუდგენია. თუმცა წინასწარი მონაცემები ვიცით, რომ იქ არის რიგი პრობლემური საკითხები. თვალსაწიერზე არ დაგვინახავს. ნიუსჩის კონდა შეკითხვა, თქვენ ხო ნიუსჩი ხართ? ანუ ხულოში სასტრაფო დახმარების ცენტრში არის მანქანები გაფუჭებული, არ არის მშენებლობაში. კომპანია ალდაგი კურირებს ხულოში სასტრაფო დახმარების კლინიკას და მაინტერესებს, ანუ სახელმწიფოს თუ აქვს რაიმე გეგმა ამასთან მიმართებაში, თუ შეუძლია სახელმწიფოს რაიმე გააკეთოს და დაეკისრება თუ არა რაიმე სანქცია ალდაგს. სახელმწიფო სასტრაფოებთან მიმართებაში ჩვენ უკვე დავასრულეთ უკვე ერთი თვე არის გეგმა, სამოქმედო გეგმა, რომლის მიხედვითაც მთელი ქვეყნის მასშტაბით სასტრაფო დახმარების სამსახური გადმოვა სახელმწიფოს მართვაში. ბევრი მრავალწახნაგოვანი ასე ვთქვათ ანალიზის შედეგად ჩვენ დასკვნამდე, რომ ეს არის აუცილებელი, განსხვავებით დაუშვათ სტაციონარული ინფრასტრუქტურისგან, იმიტომ რომ ეს სისტემა საჭიროებს ერთიან კოორდინაციას. ბიუჯეტში უკვე ჩადებული არის თანხა მთელი საქართველოს მასშტაბით მთლიანი ავტოპარკის განახლებისათვის. მოლაპარაკებები სრულდება კერძო სადაზღვეო კომპანიებთან, მათ შორის ალდაგთანაც, და მე ვფიქრობ, რომ ეს უკვე ალბათ წლის ბოლოს ეს საკითხი საბოლოოდ მოგვარდება განახლებული ავტოპარკით ერთიანი მართვით და იმისი მიღწევით, რომ პაციენტი არ დაყავდეთ კარდაკარ ამ საავადმყოფოებში, არამედ პირდაპირ უმოკლეს ვადაში მიიღოს კვალიფიციური დახმარება. რა თანხაა გათვალისწინებული ბიუჯეტში? 11 მილიონი არის მხოლოდ ავტოპარკის განახლებისათვის. კიდევ მოკითხები, ანუ მომავალი წლის ბიუჯეტში პენსიების ზრდა როგორც ვთვით არ არის გათვალისწინებული? თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ამასთან დაკავშირებით? მე ამაზე უკვე გიპასუხეთ ჩემს მეორე კითხვაში და შეგვიყვება გადა. ხელფას 50% იხდის სახელმწიფო, 50% იხდის კერძო კომპანია. კერძო სადაზღვეო კომპანია, როგორც ექიმ მე ბიაცხადებენ, ამ კერძო სადაზღვეო კომპანიებს აქვს დავალიანება რამდენიმე თვის მათი სახელფასო მათი ხელფასების. თუ აპირებს სახელმწიფო, რომ მთლიანად სახელმწიფოს მართვაში გადმოვიდეს ეს ამბულატორიები და ამ შემთხვევაში ამ დავალიანებებთან მიმართებაში რა მოხდება, ვინ გაუსტუმრებს სამედიცინო პერსონალს დავალიანებებს? რაც შეეხება დავალიანებებს, ამაზე ნაწილობრივ უკვე გიპასუხეთ, რომ ეს იყო სადაზღვეო მოლაპარაკების აუცილებელი პირობა და დავალიანებების 80% უკვე გადახდილი არის სოფლის ექიმების მათ შორის. რაც შეეხება პერსპექტივას, რას ვაპირებთ ეს შემთხვევაში, უკვე არის ჩამოყალიბებული ან დღეს ხვალ დარეგისტრირდება სახელმწიფო კომპანია, რომელიც მართვაში აიღებს პირველ რიგში კონფლიქტის პირა რეგიონების სოფლის ამბულატორიებს, რადგან მათი აბსოლუტური უმრავლესობას იურიდიული სტატუსიც კი არ გააჩნია და ელემენტარულად დენის ფულს ვერ იხდიან. ასე რომ პირველი ნაბიჯი იქნება ეს კონფლიქტის პირა რეგიონების ამბულატორიების სახელმწიფო მართვაში მოქცევა და მათი შესაბამისი მართვა ხელფასის და კომუნალურის და ყველაფრის ჩათვლით. თუმცა შემდეგ ეტაპობრივად იგეგმება სხვა რაიონებით, თუ როგორ იქნება? ანუ აიღებს ეს სახელმწიფო კომპანია? სახელმწიფოს არ აქვს, ჯანდაცვის სამინისტროს არ აქვს ისეთი აუცილებელი რაღაც დოგმატური მოთხოვნა, რომ ყველაფერი აღმოჩნდეს სახელმწიფო მართვაში. დამოკიდებული არის რამდენად ეფექტურად ასრულებს. თუ ასრულებს თავის ფუნქციას, დარჩება ისე როგორც არის. თუ ვერ ასრულებს, სახელმწიფო იზრუნებს, რომ მოგვარდეს მის მართველთან, თუ მაინც ვერ მოგვარდა, ხოლო ასე შემთხვევაში გადმოვა სახელმწიფო მართვაში. ტევესამი დაკავშირებით საქართველოსში ჩანდაცვის პირაში გეგმავს ინვესტიციის განხორციელებას, როგორც პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, ვთქვათ ფარმაცევტული მიმართულება არის ეს, თუ ვთქვათ ჰოსპიტალური, და ეს ხომ არ არის ის ფარმაცევტული კომპანია, რომელიც დაანონსდა? ბაშკევიჩი ხომ არ შემოდი? დიახ, ეს არის ის კომპანია, რომელიც თავის დროზე დაანონსდა. რაც შეეხება აქტივებს, პირველ რიგში ეს არის მედიკამენტების ხარისხის კონტროლის სისტემის შექმნა, რომელსაც ჩვენ დამატებითი რესურსები დაგვჭირდა. აი ეხლაც ამ დღეებშიც აქ იმყოფება ჩანდაცვის საერთო ორგანიზაცია ეს ექსპერტები და პირველი ამოცანა არის ხარისხის კონტროლის სისტემის შექმნა. ასევე ეს კომპანია მონაწილეობას მიიღებს პირველადი ჯანდაცვის სწორ დაგეგმარებაში და სწორი სისტემის აწყობაში. პირველად ჯანდაცვა არის შეგახსენებთ პოლიკლინიკები და სოფლის ამბულატორიები. აი ეს ორი მთავარი მიმართულება არის აქ.
მე გამიჭირდება რომ თანხა დაგისახელოთ, იმიტომ რომ ახლა მიმდინარეობს პროექტის შედგენა, სამოქმედო გეგმის გაწერა და მერე მოხდება მისი განფასება. ახლა ჩემთვის უცნობია ეს თანხა. ანდა საყოველთაო და ზღვის ფარგლებში მე პერსონალურად აცხადებს რომ უგვიანდებათ ხელფასები, რადგან გვიან ხდება თანხების ჩარიცხვა და ამასთან დაკავშირებით თუ ტექნიკური ხარვეზია თუ ან რა მდგომარეობა. რაც შეეხება აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკას, მე მეორეჯერ თუ მესამეჯერ ვისმენ ასეთ სახის ჩივილებს. ორჯერვე გადავამოწმებ თხოვე რომ კონკრეტული კლინიკა დაესახელებიათ, გადავამოწმე კონკრეტული კლინიკები და ესეთი სიტუაცია არც მედინაში, არც რესპუბლიკურში არ არის. თუ თქვენ მეტყვით კონკრეტულ კლინიკას, მე დღესვე გადავამოწმებ და პირობას გაძლევთ რომ გამოგიგზავნოთ პასუხს. ესე ზოგადად ესეთი სურათი არ იკვეთება საქართველოს მასშტაბით. ისმენ აი ესეთ შიშებს რომ რამე რო იყოს ვაკონკრეტებ და აღმოჩნდება რომ არაფერი არ ხდება ცუდი იქ. ამიტომ მითხარით კონკრეტული კლინიკა გადავაზუსტებ პასუხს გეტყვით. დესპრესი. მოგესალმებით. მე გახლავართ რეგიონიდან და ამდენად ჩემი კითხვა პირველი კითხვა შეეხება რეგიონს კერძოდ ფოთს. ანუ ას უკაცრავად ფოთის სამთყოფის მაგალითზე მინდა გითხრათ, რამდენად ხელმოუწოდებელია ხარისხიანი ჯანდაცვა ფოთელებისთვის. მე პირადად მქონდა გასულ კვირას შეხება ინსულტიანი პაციენტი შეიყვანეს და ადგილზე ასეთი სიტუაცია, მე ექიმებს რო ვისაუბრე, ყველა შემთხვევაში ხდება ასე, რომ ადგილზე არ აქვს კომპიუტერული ტომოგრაფია და არც რაიმე სხვა საშუალება რომ მიხედო მსგავს პაციენტს, ამიტომ რეანიმაციის ექიმმა პირდაპირ განგვიცხადა რომ ის უძლურია, ამიტომ გამოიძახეს ქუთაისიდან რეანომობილი, როგორ ჩანს ადგილზე არც რეანომობილი ყავთ, სადღაც 2:30-ში მოვიდა რეანომობილი, გადაიყვანა პაციენტი, თქვენ კარგად მოგეხსენებათ მსგავს პაციენტი ტრანსპორტირება რა რისკებთანაა დაკავშირებული. წინასწარ თქვენა პაციენტის პატრონს ხელი მოაწერიეს, რომ შესაძლოა რაღაც, ანუ რაღაც მოხდეს და სიკვდილით დასრულდეს ეს ტრანსპორტირება და ნუ იძულებულია ავტოფის პატრონი ამ რისკზე წავიდეს, იმიტომ რომ სხვა გზა არ აქვს. ალდაგია ეს სადაზღვო კომპანია და როცა მიმართეთ ალდაგს, მან ესე იგი თქვა რომ ანუ რეინვესტირების საშუალება არ აქვს და ეს კერძო კომპანია და უნდა იყიდის, თქვა ამ კომპიუტერულ ტომოგრაფეს უნდა არიყიდეს, თუმცა ადგილზე არის აი კატასტროფული მდგომარეობა. გასულ წელს უბრალოდ მოხდა ფაქტი, მე არ ვიცი ახლა შესაძლოა არ დასრულებულ, შესაძლოა მართლა დაღუპულიყო ის 17 წლის ბიჭი რომ ჩაფტო კატასტროფაში მოყვა და ზუსტად ადგილზე რო ნეიროქირურგია არ იყო და კომპიუტერული ტომოგრაფია არ ქონდა, ამიტომ როგორც ექიმები ამბობენ, დაიღუპა ეს ადამიანი. შესაძლებლო იყო რომ რაღაც შეძლიყო მართლა დაღუპულიყო, მაგრამ ხო შეიძლებოდა რომ მისთვის ყველაფერი გაკეთებულიყო, ამიტომ ხდება მსგავსი ფაქტები და აი თქვენ რა შეგიძლიათ თქვა. თან არის კატასტროფული მდგომარეობა თვითონ მოსახლე პერსონალის დეფიციტის მხრივ, ასე ვთქვათ. ანუ თერაპიულ და ქირურგულ განყოფილებას მთელი ღამის განმავლობაში ყავს ერთი ექთანი. ასევე სამივე განყოფილება არის ერთ სართულზე, თერაპიული, ქირურგიული და ბავშვთა. ხო, ანუ მან და არის მთელი რიგი დარღვევები და ანუ ამ შემთხვევაში სამინისტროს რა შეუძლია და რა ფორმით შეიძლება ჩაერიოთ ან მოაგვაროთ ეს პრობლემა. რა რამოდენმე რაღაც თქვით, ახლა პირველი ის რომ კომპიუტერული ტომოგრაფი არსად არ არის გერმანიაშიც არ არის 40,000-იან ქალაქში ყველა სამონტყოფოში იყოს კომპიუტერული ტომოგრაფია. ანუ ის რომ პაციენტის კურნალობა უხარესხო არის, არ უნდა დააბრალოს არავინ, მათ შორის მაგ სამონტყოფოს მენეჯმენტმა, რომელსაც სერიოზული პრობლემები აქვს, აი კომპიუტერული ტომოგრაფია არ აგვაქვს, თორე იქ ვარსკვლავებს მოუწყვეტავდით. რა ამისთვის არსებობს უკვე შექმნილი ადაპტირებული საქართველოს ძალიან ლოგიკური სქემა, რომელიც ყველა სამონტყოფოსთვის მიწოდებული გვაქვს, მათ შორის მათთვისაც. რო ხდება ავატყოფის რისკების შეფასება და როგორ უნდა წაიყვანო ეს ამოტყოფი. ანუ ესე შემთხვევაში პირდაპირ უნდა წაიყვანონ, თავისი ქულები აქვს, თავისი კრიტერიუმები აქვს, კი უნდა შემოატარონ ფოთის სამოტყოფო და იქ დაატოვებიონ თანხები და მერე წაიყვანონ ქუთაისში, არამედ პირდაპირ გადაიყვანონ იქ და ამას კომპიუტერული ტომოგრაფის ქონა კი არ უნდა და 9 მილიონის დახარჯვა თავის შეწუხება და წაკითხვა იმ რეგულაციების, რომელიც უკვე სავალდებულო გახდება.
ხდება და მისი შეუსრულებლობა დაიჯება ადმინისტრაციული და სხვა წესით, როგორც კი დასრულდება პროექტის სასწრაფო დახმარებების სამსახურის მთლიან სახელმწიფოს მართვაში გადმოყვანა, რასაც წეღან ლაპარაკობდი. რა შეეხება სამედიცინო პერსონალს, მაგათ სერიოზული პრობლემები არის სამედიცინო მოვლის ხარისხის მხრივ. მაგალითად, 40,000-იან ქალაქში წელიწადში სტატისტიკურად უნდა იყოს სადღაც 400 მშობიარობა მაინც. ვერც ფოთის სამშობიარო სახლი და ვერც ფოთის სამავადმყოფო ვერ უზრუნველყოფს და ეს ადგილობრივი მენეჯმენტის პრობლემა არის. ისეთი ხარისხიანი სერვისების მიწოდებას, რომ მაგალითად ეხლა ფოთის სამშობიაროზე ვიძახე, რომ ფოთიდან სენაკში არ დადიოდეს ხალხი. ელემენტარული არ ხდება ეგ, რომ შევა ეგ პაციენტი თუ ორსული არა, ვიღაცამ გაიღიმოს და ადამიანურად დაელაპარაკოს და ამაზე ჯანდაცვის სამედიცინოს ნუ შეეკითხებით. ეს არის ფოთის საზოგადოების და მათ შორის სამედიცინო საზოგადოების დასარეგულირებელი პრობლემა. ასე რომ კომპიუტერული პროგრამის ტომოგრაფის არსებობას ნუ დააბრალებენ, აქ არის ელემენტარული დიასახლისის დონეს მარვი. არსებობს საველე ტრიაჟის კონცეფცია, როდესაც სასწრაფო დახმარების ექიმი ბინაზე შემთხვევის ადგილას ან სადმე სხვაგან საავადმყოფოში მიყვანამდე თვლადი ინდიკატორებით, ანუ ქულებით აფასებს პაციენტის მდგომარეობას და ანიჭებს მას ტრიაჟის ქულებს. თუ ტრიაჟის ქულებით აღმოჩნდა, რომ ეს პაციენტი არის პირველი კატეგორიის პლუს ინსულტი, პლუს დამატებითი ინდიკატორები, რომ ეს შეიძლება იშემიური ინსულტი იყოს, ესეთ შემთხვევაში რეგულაცია ამბობს, რომ უნდა გადაიყვანოს შესაბამისი დონის მეორე ან პირველი დონის საავადმყოფოში. მეორე ან პირველი დონის საავადმყოფოს აქვს თავისი კრიტერიუმები. მეორეს კომპიუტერული ტომოგრაფია უნდა ჰქონდეს, რა თქმა უნდა პირველსაც. ასე რომ ამას აქვს თავისი ლოგიკა. თუ თქვენ გნებავთ, რომ დეტალურად შევისწავლოთ ეს, რაიმე სხვა დრო დავნიშნოთ, იმიტომ რომ თქვენ ახლა ინტერესდებით პრეჰოსპიტალური მედიცინის კონცეფციაში და კი ბატონო, რა ეს ჩემი საყვარელი თემაც არის, მაგრამ გააქვთ ამისი რესურსი. მაგრამ ყველაფერზე არა, ჯანდაცვის სამინისტრო ყველაფერზე პასუხისგებელი კი როგორ არა, მაგრამ რაღაც თქვენც უნდა გამოიღოთ იქ ხელი რა და რო შეხვალ და იქ ზუგს რო შეგაქცევს ის მორიგი ექიმი, არა მოატრიალოთ და მიკროფონი ჩართეთ. დალეწეს ავამტყოფის პატრონმა დალეწა პირველი პოლიკლინიკა. იყო ესეთი ფაქტი, ჩვენ ახლა ვაშუქებთ ზუსტად, პაციენტი გარდაიცვალა და აბრალებდნენ არა სათანადო მომსახურებას. ნუ ეს ხო შემოიტანო გასა. არა, სხვა რამე სამო, ანუ თქვენ როცა ამბობთ, რომ არა აიქ არის რეაქცია, თუნდაც აი ამ ტიპის რეაქციებიც კი არის. მე არ მეგულისხმე, ეცეთ რა, თქვენ მარგინალურ თემებს იღებთ ახლა. დეტალიზებულ პრეჰოსპიტალის პრეჰოსპიტალ medical care-ის კონცეფციას და ცემატყებას და ლეწვამტრევას და მე ვგულისხმობ საზოგადოებრივ ურთიერთობებს რა, რომ სანამ გაიფენენ იმ ადამიანს არა, იქამდე რომ აუხსნან და ელაპარაკონ, მეზობელი ყავთ, თქვი არა დიდი ქალაქი რა. არ გინდა თქვენ რომ იმ ხაზს, რასაც მე გაწვდით, რომ თვალი გაუსწოროთ, ფოთი არ არის დიდი ქალაქი და მე ცხოვრობდი და სხვა შორის სკოლაში მაგ დავიწყე სიარული აგაკის ქუჩაზე და ვიცი აბიქაურობა რა. ჯანდაცვის სამესო სამ მოადგებით არა, იმ ორიგე ექიმ მეზობელი ყავს, ნათესავი ყავს, ბიძაშვილი ყავს და საღამოობით რესტორანში ერთად ხდებიან ხოლმე რა. სანამ ცემატყებას დაუწყებენ საზოგადოების ურთიერთობა, ეს არის სწორედ რომ ჯანდაცვის სამესო სამ მოადგებით არა, ესე არ არის რა, შენ შემოგვიგულე გუშინ რომ ისე მოიქეცი რა. ყველაფერზე მე ნუ მომადგებით რა, რაღაცა თქვენი გასაკეთებელიც არის.